ყოფილი ჟურნალისტი ამჟამად კი ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის სპეცსამსახურებში დაგეგმილი ლიკვიდაციის გეგმაზე საუბრობს. ელისო ჩაფიძე ირწმუნება, რომ სამიზნე თავად არის. ტყიბულის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი მტკიცებულებებს ჯერ არასაჯაროებს, თუმცა თავდაცვის მიზნით მასალები დიპლომატიურ კორპუსს უკვე გადასცა. ღია განცხადების მიუხედავად, რომელიც ყოფილმა ჟურნალისტმა პრესით გაავრცელა, შესაძლო თავდასხმის მცდელობაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მოკვლევაც კი არ დაუწყია. პოლიცია ჩაფიძისგან წერილობით მიმართვას და მტკიცებულებს ელოდება. სასიცოცხლო საფრთხე, რომ რეალური ამის მტკიცების საფუძველს ელისო ჩაფიძეს მოპოვებული ვიდეო ჩანაწერი და მოწმეთა მონაპოლი აძლევს. განმარტავს, რომ სახელმწიფო სპეცსამსახურში დაწერილი ლიკვიდაციის სცენარის მიხედვით ტყიბულის კონსტიტუციური უშიშროების დეპარტამენტის თანამშრომლები მისი გადაადგილების მარშრუტს, ავტომობილის ტექნიკურ მხარესა და სხვა საჭირო დეტალებს ფარული დაკვირვებით დიდი ხანია სწავლობენ. გარკვეულ პროვოკაციის მოწყობას აპირებდნენ ჩემს მიმართ. პროვოკაცია დაიგეგმა ორი მიმართულებით. ერთი მიმართულება გახლავთ ის, რომ მე უნდა მომთხოვონ რაღაც დახმარება ან თანხა და ამის საფუძველზე მომხსნან არჩევნებიდან, როგორც მაჟორიტარობის კანდიდატი, და მეორე მიმართულება ეს არის ჩემი გადაადგილების გაკონტროლება, თუ რომელი მხრიდან ჩდები ავტომანქანაში და ასე შემდეგ. ამის საფუძველზე შესაძლოა გაჩნდეს ლოგიკური ეჭვი, რომ შემთხვევითი ავტოავარიები ამ ქვეყანაში ძალიან ხშირად ხდება. თავდასხმის გახმაურებულ გეგმაზე ინფორმაციას არფლობენ მართველ გუნდში. პოლიტიკური მეტოქის სიცოცხლის შესაძლო ხელყოფის შესახებ შეკითხვაზე ნაციონალურ მოძრაობაში პასუხი არ აქვს. რა თქმა უნდა, ამ საკითხზე მე კომენტარს არ გავაკეთებ, რამდენადაც არ მიმაჩნია სერიოზულად ასეთი ტიპის განცხადებები. მოსალოდნელი საფრთხის შესახებ ინფორმაცია რეაგირების დასაწყებად საკმარისი გარემოება არ აღმოჩნდა შინაგან საქმეთა სამინისტროსთვისაც. სისხლის სამართლებრივ მოკვლევას სამთავრობო უწყება მხოლოდ ფაქტობრივი სამხილის წარდგენის შემდეგ აპირებს. ამ ცოტას საქმეს წარმოება არ მინარავს, მე არ მომისმენია სიმართლე კითხვად მისი განცხადებაც. ამ ცოტას პოლიციას არ აქვს არაფერი, რომელთან დაკავშირებითაც, რომელსაც ის მიიჩნევდა საეჭოდ ამ პრობლემურად და ამაზე საქმეს წარმოებას დაიწყებდა. არაობიექტური გამოძიების საბაბით მტკიცებულებების სამინისტროსთვის გადაცემა ელისო ჩაფიძეს არ სურს. თავდაცვის დამეტებითი პრევენციისთვის ის მხოლოდ პრეზიდენტსა და ძმებ კუბლაშვილებს აფრთხილებს, რომ შესაძლო შედეგების შემთხვევაში პასუხისგებლობა მათ დაეკისრებათ.